10 წუთით გამქრალი თვითმფრინავი. თითქოს ამ ფრაზაში უცნაური არაფერია და ვიღაც იტყვის, რომ მე რა მოხდა თუ ხომალდი უამინდობის ან სხვა რაიმე ტექნიკური შეფერხების გამო სამოქალაქო ავიაციის რადარებიდან გაქრა. მე უნდა გიამბოთ ორ კონკრეტულ შემთხვევაზე, რომლებიც ანომალიათა მსოფლიო ნუსხაში უკვე მყარადაა შესული, როგორც დროში მოგზაურობის შესაძლო მაგალითები. დაახლოებით 40 წლის წინ, როგორც თვითმფრინველები ამბობენ, სამგზავრო ავიალაინერი მიფრინავდა ამერიკის შეერთებულ შტატებში რონალდ რეიგანის სახელობის აეროპორტის დასაშვები ბილიკისკენ. ამ დროს მხედველობიდან გაქრა და 10 წუთის შემდეგ ისევ გამოჩნდა. აეროპორტის თანამშრომლებმა გადაწყვიტეს, რომ თვითმფრინავი სადღაც ახლოს ჩამოვარდა და სამაშველო ბრიგადები გამოიძახეს. ასაფრენ-დასაფრენი ბილიკის ბოლოსთან, სადაც ის გაქრობამდე დაინახეს, მისული მაშველების თავზე თვითმფრინავი ისევ გამოჩნდა და მშვიდობიანად დაჯდა. ლაინერი სულ 10 წუთი იყო გამქრალი. თვითმფრინავის საათი და მგზავრების საათებიც ზუსტად 10 წუთით იყო ჩამორჩენილი. დროში ნახტომი კი ვერავინ შეამჩნია. ილუმინატორებიდან მომზირალი ადამიანების თვალთახედვაში მოულოდნელად თითქოს და არსაიდან ავარიულ სამაშველო მანქანები გამოჩნდა. ამ ინციდენტს მარტინ კეიდინგი იკვლევდა. ის იყო ავიაციისა და ასტრონავტიკის სპეციალისტი, ასევე NASA-ს კონსულტანტიც, რადგან კარგად იცნობდა ამ სააგენტოს ისტორიას. წერდა ფანტასტიკური ჟანრის ნაწარმოებებსაც. ყველაზე უფრო ცნობილი წიგნის კიბორგის მიხედვით ფილმიც გადაიღეს სახელად ადამიანი $6 მილიონ. გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე ამ გამოძიების გაუხმაურებელი ფაქტების შესახებ კეიდინგმა პარაფსიქოლოგიის სპეციალისტთან ლოიდ აუერბახთან ისაუბრა. აუერბახის თქმით, კოსტიუმებში გამოწყობილი ხალხი, რა თქმა უნდა, არ არიან ეგრეთ წოდებული Men in Black, კაცები შავებში, საიდუმლო სამსახურიდან. ისინი კოლონის სახით გადაადგილდებოდნენ ასაფრენი ბილიკის გასწვრივ. შემდეგ თვითმფრინავში ავიდნენ და სიტუაციის კონტროლი თავიანთ თავზე აიღეს. თუ ვივარაუდებთ, რომ იქ დროის ორმო მართლაც გაჩნდა, რითი შეიძლება ახსნათ ეს? ან სხვა თვითმფრინავები რატომ არ ქრებოდა მანამდე, ან მის შემდეგ? დროში გადაადგილება არც თუ ისე პარანორმალურია. ასეთი ფაქტი ფიზიკურ დონეზე შეიძლება არსებობდეს. დრო მუდმივად იცვლება. ამასთან ერთად ჩვენ არ ვიცით საერთოდ რას წარმოადგენს დრო, თუმცა გვესმის, რომ ის ფარდობით იცნებაა, ამბობს აუერბახი. დროის ორმოებსა და დროში მოგზაურობასთან დაკავშირებულ ისტორიებზე მთელი მსოფლიოს ხალხები ლაპარაკობენ. თუ რომელიმე მათგანი სინამდვილე აღმოჩნდება, მაშინ ეს ყველაფერი არა ზებუნებრივ და პარანორმალურ მოვლენებად უნდა ჩავთვალოთ, არამედ ჩვეულებრივ, ბუნებრივ, ფიზიკურ მოვლენებად. გამოიწერე ჩვენი YouTube არხი. ლინკი ჩაშენებულია მთავარ გვერდზე YouTube-ის სიმბოლო აიკონში.